დროა ხო აი ბირჟაზე ვარ რა პროსტა ეს ხმაურიანი ბირჟაა რა სალამი მოკლედ როგორც იცით დავაანონსეთ მაფიის ღამის უკვე ლაივ რეჟიმში გადაღება ну ლაივ რეჟიმში რა დავდგავთ სცენას ძალიან საინტერესოს და ყველას ერთად შემოვკრებთ იუთუბერებს და გავაკეთებთ ძალიან საინტერესო უკვე ახალ YouTube shows მაფიაზე ეს ახალი სივრცეა რომელსაც ქვია ბირჟა ვაკეშია წამო დაგეხმარები აი ესეთი საინტერესო ეზოც არის აქ ყოველ საღამოს სანამ დაიწყება თამაში მოიწყობა კაი რაღაცა ლამაზი საღამო დიჟენია მუსიკაც იქნება რაღაც კოქტეილ პარტი და შეგიძლიათ ეს წუმროთ წამო შევიდეთ მთავარი ადგილი განახოთ სანამ ადგილს განახებთ ჩვენი თიმის წევრი ვასილიჩა აქ არის გეიმერია იუთუბერია $80 ხო ყველაფერი წავედით როლი აქვს ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და მოძრავი კამერა არის კამერამენია წამოდი ბიზნეს ვულ აი ამაზე შეგვიძლია ვიღადაოთ look საქმიანი ვოლკი ну ვასილიჩა გაგაცაინდა ჩემი როლი კიდე ხო აგე ვასილიჩა მე ვაკეთებ რეჟისურას და მენეჯმენტს გადაღების ასე რომ ყველა ჩვენი team member-ი აქ არის თიმის წევრი და იმათაც გაგაცნობთ რა სულ მუშაობთ 4 კამერით და ძალიან მძიმე სეტაპი გვაქვს რა ძირითად მაგიდასთან აი მაგასაც ახლა ნახავთ რა ოდით ახლა ვაი G2G სალამი აი კაკას იცვლის დამარსებელი შემქმნელი ღმერთი მაფიის და ასე შემდეგ ემზადება აქ არის გავარდნილების ოთახი აქ ერთი პატარა ლედი გვიყენია და ვასილიჩას მოუწევს აქ მუშაობა და კიდე ინტერვიუებზე რა ხო ოთახი ცოტა პატარაა ვიწროა მაგრამ ეხლა გავარდნილები და მკვდარისულები და რაღაცები ну მოკლედ იქეთ იქნებიან თან დიდი მონიტორია და იქ შეძლებენ რომ ნახონ თუ როგორი გამოდის აქ კიდე აი ესეთი სახის ინტერვიუები იქნება დაახლოებით იგივე ვიზუალზე რა ხო всё მე მგონი კაია წავედით всё ეს არის ის მძიმე დიდი მრგვალი მაგიდა ოთახი სალამი ბიჭებო всё აი აქაც პროცესია ემზადებიან აქეთ წამოდი აქეთ ვაფშე კაი ხალხი არის თანა წამყვანი სლენდერა ბატონო რასაც გამარჯობა არა გინდა ზედისა ცოტა ზარმაცი ასლანა ჩვენი მემონტაჟია გრაფიკოსი ასევე კამერამენი ასევე ხმის რაღაცას აკეთებს გიორგის დაახლოებით ეგრეა დასაქმებული ყველაფერშიკად მძღოლიც არის ხოლმე ვაუ აი განათებელიც ყოფილა ასლანა მე და გიო ძირითად მაგიდაზე ვიმუშავებთ ახლო პლანებზე კრუპნი პლანებზე ხო პლანებზე ხო ვიმუშავებთ კადრებზე კი ხო და თან რით უნდა ვიმუშავოთ წამო ვანახოთ ბარა ხო ვანახოთ რით უნდა ვიმუშაოთ ესე იგი ერთი ძირითადი მთავარი კამერა აქ გვაქვს FX30 ახალი ფართიკუთხი 16-35 აყენია და ზემოდან იღებს მაგიდას რა გიო მუშაობს A7sii-ით ესეც ბებერი მგელი ძალიან მაგარი კამერა უფრო ბებერი მგელი ლინზით ხო ძალიან მძიმე აჰა ჩემთან უფრო მძიმე არტილერია ეს არის A7-4 70-200-ით ესეც Sony A7sii ვასილიჩა რითაც იღებს ეგ A7-4-ია ეგეც იგივენაირი ხო ყველაზე დიდი პრობლემა აქ გქონდა მაიცა აი ხმაზე აი ხედავ ხმა ეხლაც პრობლემაა მოკლედ ხმა მოგვარდა ამდაგვარად ძირითადი აი წამყვანი G2G ეგეთ არის მას ექნება
მოკლედ, გიოზე იქნება ყველაზე ხარისხიანი სენჰეიზერები, რაც კი გვაქვს. ასე რომ ხმა იქნება საუკეთესო გიოზე, სხვებს არ ეწყინებათ მე მგონი. და ძირითად ხმას, ყველას ხმას ავიღებთ ესეთი omnidirectional ორი ცალი. ხო, შუაში იდგება, თავის შტატივებით, ამფროტოებით, აი ესე. ზუმებით რა, თან თვითონ ჩაწევს ხმას, დავასინქრონებ კარგად და ხო, არა, ძალიან კაი ხმა აქვს, ხო. ვავში ვწერთ ხმას რა, სხვათა შორის რა. საწყალი ასლანა. ყველაზე ძალიან ასლანა მეწოდება. ხო, ეგ არის, სულ 11 კაცი არის და კიდე პლუს სლენდერა. არა, ისიც კაცია. თანაწამყვანია. შენზეა საუბარი. თქვენზე მთაკაცი რო დგავ რო ხედა? კი, ხო, არა, მეთქი 11 კაცია და ერთი თანაწამყვანი. მეთქი, მაგრამ ისიც კაცია მეთქი რა. ხო. Identify as კაცი. ხო, всё, დღეს მოკლედ სატესტო გვაქვს. დღეს გადავიღებთ საპილოტო ერთ ვიდეოს და არ გეტყვის ამ ხაში იქნება უკვე პირველი ეპიზოდი რა. ისევ აქ და თან იქ საღამოსაც ნახავ და იყო მთელ ეგ დვიჟენიას რა. ეს ამ სპეციფექტებზე დღეს მორჩებით რა. დანარჩენი კიდე რაღაცებს ბეგზე გადავიღებთ. შენ თუ ეს გამოფოტენება რა მოდიოდა? ძალიან ცუდია. იმედი 10 ჩარდა. ხო, აი ხალხი წადა მოვიდა. აქ ვიღავს წინ ხვილი გაუყო. იღვიძებს მესამე ნომერი 30 წამი ერთმანეთის გასაცნობად გადახედავენ ქალაქს რომელსაც საერთოდ არ აქვს გეგმა დასასრული რომ ვინმე მოკლა და თავისუფლად იყო პასუხი იღვიძებს ექიმი აბა ისევ დაგიბრუნდით, უკვე გადაღების დღე გვაქვს, 23 მაისია, ისევ ბირჟაზე ვართ, აქ ყავს ვახო, აქაურობის ბატონ პატრონია, ერთ-ერთი ბატონ პატრონი არის და რავი, აი ბევრი რაღაცა გაკეთდა, იმ პირველი დღის მერე რაც აქ ვიყავით, სატესტოდ. რავი, რას ვაკეთებ? ბირჟაზე მოყევი რამე რა, მოკლედ და ყოველდღე უფრო და უფრო რაღაცებს ვაუნჯობესებთ რა და იცდილობთ რომ მაქსიმალურად ეს რაღაცა ძველი ბირჟა გადმოვაკეთოთ, გადმოაბრუნოთ და იყოს პრო ინოვაციური და სხვანაირი რა. მთელი ახლა ეს ბირჟა საიდანაც მიიღწვის, არის რეალურად ძალიან ბევრი სტარტაპი დგას ამის უკან და ძალიან ბევრი რაღაცა არის და რაღაც დიდი ბლოკჩეინები შევკარით და ეს ყველაფერი ერთმანეთთან ისეთ ჯაჭვურად ასოცირდება, რომ საბოლოო ჯამში იქნება რაღაც ბირჟა რა. ეგ არის თუნდაც ის რომ შევქმნით საკომუნიკაციო სივრცე ეზოში, აი აქ სადაც ადამიანებს შეუძლიათ მოვიდნენ გაცვლილი ჩასაგან ინფორმაცია. აქ coworking space-იც არის ხო რა, დაბლას ადგილას არის ოფისი, სადაც შეიძლება მოხვიდე შენი ლეპტოპით იმუშაო, მაგრამ მაგის პრობლემა საერთოდ არ არის. ასევე ზედასივრცე რა. ზედასივრცე. მოდი ზედასივრცეში, მოდი ახლოს მოვალს მე ხო მაგაზე მე გავაგზავნებ ხოში. ხო, აქ არის რეალურად coworking space-ი. სივრცე, სადაც შეგიძლია მოხვიდე, სადაც დაგხვდებათ ბირჟის ფორუმი. საიდანაც შეძლებთ რაღაც მინი ტასკები აიღოთ იმ ადამიანების გამოვინებიც უკვე აქ არიან და გააკეთოთ ჯიბის ფული იმ რომელსაც აქვე დახარჯავთ რა რეალურად ისევ გართობაში. ანუ აქვე იქნება. ხო, აქვე იქნება რა ყველაფერი რაღაც მინი სოფტი გვექნება შეგნით, საიდან შეგიძლია ტასკი გაგზავნო, რომელიმე გრაფიკულ დიზაინერთან პირობითად, რომელიც აქვე იმუშაობს coworking space-ში და აქვე თქვენი ინტერესები აქვე გაიცლება რა, რაღაც პატარა ფორუმები გვაქვს ესეთი სტარტაპია ბირჟის პატარა. აუ, ძალიან საინტერესო. ეს ეზოც მაგრად გაკეთდა, ბარია, რაც თავარი არის. ბარი ეს ზეგლიც რა. ეს ზეგლი უკვე რაღაც ხო ის არის. ეს ზეგლი მოვაბრუნეთ, იმიტომ რომ ჩვენი მეზობელი გვიჩვევა და პატარა ბავშვი. ხო რა. თავარი არის გასართობი. ანუ რით შეიძლება და როგორ შეიძლება გაერთო ბირჟაზე რა. ეს არის ისე კაი არა ბირჟაზე ერთობ. ხო, ბირჟაზე ერთობ. აქეთ ამ კარის მიღმა
ამ სივრცეში არის საერთოდ სხვა პოლიტიკა რა. იმიტომ რომ აქეთ შეიძლება შემოხვიდე ისარგებლო კაფით, coworking space-ით, მაგრამ ამ კარის მიღვანაც ხდება, ეგ ცოტა სხვა რაღაცაა რა. და რასაც ნახოთ რეალურად. ეს არის რაღაც ღია სივრცე, საიდანაც სადაც დაუნერგეთ რამდენიმე პოკერი, მაგრამ რეალურად დაუნერგეთ რამდენიმე თამაში ბირჟის ისევ, გვინდა რაღაცა გადმოვიტანოთ, გადმოვასხვანაიროთ და უფრო რაღაც ჩვენებული გახდეს რა. Dungeon Mayhem-ი არის ეგეთ თამაში და გეგმაში გვაქვს რაღაცა და ბირჟის ვარიანტი შევთავაზეთ ხოლმე. ლაპა. გალიებში მაყენია. თან გველები არის აქ უეჭრება და რაღაც ეგ. აქა შავი. ეს მაგიდები ძალიან თემაა. ძალიან თემაა. რეალურად რა. ეხა ეს ორი აზრი არ არის იმაზე რომ პოკერის მაგიდაა, მაგრამ მთელი აზრი იმაში დევს რომ ბირჟა არ ქადაგებს გემბლინგს რა. მაგიდა არის ძალიან კომფორტული, შეგიძლია ნებისმიერი სხვა სამაგიდო თამაში ითამაშო და არანაკლები დრაივი აქვს როგორც გემბლინგის თამაშებს. აქ უფრო მეტად მაინც კომუნიკაციაზე ვართ ორიენტირებული, რომ ერთი მაგიდის გარშემო სახალისო თამაში ითამაშოს ყველამ და გაცვალონ აზრები, უფრო მეტად იყოს რაღაც ეს მაღალ ხარისხში კომუნიკაცია, რომ აზრი ქონდეს იმ ყველაფერს, რასაც რეალურად აი ბირჟაზე იყო ადრე რა, რომ ყველა თემაზე შეგიძლია ისაუბრო, ითამაშო და აკეთო რაღაც. ბირჟა იყო განათლების ცენტრი. კაცად ყალიბებია. ხო და აქ რეალურად ერთი მაგის გარშემო ეს პატარა ჩანჩქერი წყარო ვაკაკ ხო? არო. ნაკადული. პატარა წყაროს ოაზისია ვაშენე. ბირჟას ნაკადული. მოკლედ ეს სპეისი უკვე ოკუპირებულია მაფიის მიერ, მაფიის გამის მიერ, იუთუბერების მიერ. ეს არის ბირჟა. ევროპა. всё, თვით, აგენ გამოიყვანეთ თვით გვაქვს უკვე გამოსახულება. ხმას ყველაფერით. ხო, აი, სპონსორი. სპონსორის პროექტის. თან აქ ითამაშებენ მოკლედ აცია. აუ გავარდნილმა რა უნდა გააკეთოს მკვდარმასულმა რა უნდა გააკეთოს უდიციაზე ატო ჰელო ლები დავიყვანეთ აი ბრატ ხოძე ხარ მზადები ტროპი უნდა ევიკიდო ტროპი უნდა იო სალამი გამოიცვლი ისე იგივე კაცს აღარ ჩავს აქ როგორი იყო საფრანგეთი ეს ვიღაცას დილა არ გაუთენდება. აუ მე მომკლავია. ეს ისა ზუმერში რო რეკლამაში. ეგ მარტო ეგ არა. მარტო ეგ არა. აქაც კიდე ერთი ვახი არის. მე და გიორგი ვართ აქ თითქმის ყველაზე დაჩაგულები. ყველაზე მეტი რა ჩვენ ვეხება. გვეტანება და სლენდრა მომents დავარცხნილია და გაუთოებული მის ზმანი. არ არის გაუთოებული. ჰაუსკრისა და კლინჯი, არ არის. კლინჯი არ არის. აი, ვახო, აქ ახდება. ოპა, თული. ეს ეს ქტამი. ხევანდელი. სამო. მოკლედ ბირჟაზე მაყუთი სუარი. სუპრია. აუ, აი სიგრილია. მაცივაში გავიჭრე. აუ, ჩემი აქ ჩემი. აქ რომელი მაიცა? აქ მაიცა აქ ეს просто არ არის ხვაზე ხარ. კაი, აღარ გავაბაზრებთ ამის თემას, კაი, აღარ გავაბაზრებთ რა. იქ რაღაცა ხდება. ეს ვიპოთახია? თუ ერთ-ერთი ვიპოთახია. ხო რა, ეგ რეალურად ეგ არის რა, რაღაც ვიპოთახებით არის ვიზუალები გაქვს. აუ, ხო, აი. რა სწორებს რა, ერთობიცა რა, ხო. ეგ აღება, დავასული. არა უშავს, იქ ბევრი იუთუბერია, ბევრი. ისეთი პირით არის და სახით არის წამოვიდა. აი ეს თქვენია ბატონო. პრიზი. აი მოდი. ბიჭო, ხო ამოჭრა მარტი ხო. აქ თითქმის ყველა იუთუბერია, თითქმის. რო, გამოსულა. ოღონდ ესე ზმანზე არ იქნებიან, შედარებით გავალამაზე. გიოს გარდა გიო ესე იქნება. მე რო დამადოთ რა ეფექტები. აი, კორსიზიც ესე იქნება ვარდისფერი. ხო, G2G მთხოვა, რომ თუ შეიძლება. ეს
კაც ალბათ არ იცნობთ, მაგრამ არა, ვიცნობთ. დავახო. შორიძე გამოიარა. ხოლმე თითქოს. მალე მომწიგზა. ხო, კაი. ეს ახალი კარტები ძალიან საკაიფო. ისი მოლოდინია თამაში. მე უეჭველი ექიმი. ექიმი. თუ ექიმბაში. არავის არ გადავარჩეთ თან. ოჯი ექიმი. და ეს კიდე მაღლა უწიეთ შედარებით. და რაც მთავარია, ამდენი ხანი ჩავდით. მაიცა. So. ღამეა. Please უშოვეთ ეს როგორც არა. So ეგ არის, რა გვაკლი 1-2 ადამიანი, ისინი მოვლენ და ცოტა ხანში დავიწყებთ რა. BTS ვერ გადავიღებთ თვითონ თამაშის დროს, მაგრამ ბოლოსკენ კიდე აი ვასილოს შევაწუხებ და რაღაცა საინტერესო კადრებსაც გაჩვენებთ. ხო იგივე? წავედით.